მოგესალმებით ჩემო ლამაზებო, დღეს გავაკეთებ სამარხო მუხუდოს კატლეტები. ესე იგი, მე მაქვს 9 კილო მუხუდო, რომელიც ჩავალბე 1 დღე და ღამე ცივ წყალში, დავუმატე 1 სადილის კოვზი მარილი. მეორე დღეს იქნება მუხუდო უფრო რბილი. მუხუდო ჩემო კარგებო, ეხა აიღეთ და დააბლენდერეთ. ეს ჩვენი მუხუდო ეხა დააბლენდერეთ, რომ მიიღოთ ერთგვაროვანი მასა, როგორც პიურე ისეთი. დავაბლენდეროთ აგრეთვე 1 დიდი თავი ხახვი და 2 კბილი ნიორი. დავუმატოთ 9 კონა ქინძი, ბოლო პარტია მუხუდო, რაც დაგვრჩა დასაბლენდებული და ავთქვიფოთ ეს ყველა მასა ხახვთან ერთად ყველაფერი ერთგვაროვნად. ჩემო ლამაზებო, აი ჩვენი მუხუდოც მზად არის, დაბლენდერებული ხახვთან და მწვანილთან ერთად. ეხლა ისღა დაგვრჩენია, რომ აურიოთ და დავუმატოთ სანელებლები. მე აქ დავუმატე კურკუმა, 1 ჩაის კოვზი, არა სადილის ჩაის, დავუმატე აგრეთვე 1 ჩაის კოვზი ხმელი ქინძი, ცოტა შავი პილპილი და მარილი გემოვნებით ჩემო ლამაზებო. ეხა ეს ყველაფერი მასა გადაურიოთ კარგად ერთმანეთში და აი აქ როგორც ხედავთ დავუმატე პიტნა, რომელიც არაჩვეულებრივ არომატს აძლევს და არის უგემრიელესი. აგრეთვე ამ მასას დავუმატოთ ფქვილი, ჩემო ლამაზებო, ფქვილი თქვენ თვითონ უნდა განსაზღვროთ, დავუმატეთ იმდენი, რომ კატლეტი კარგად შეიკრას. ფქვილში მე დავუმატე აგრეთვე 1 პაჭკა გამაფხვიერებელი და აი აქ როგორც ხედავთ დავუმატე კიდევ 150 გრამი ზეთი. აი ახლა ნელ-ნელა ჯერ ზეთი დავუმატე და ახლა ფქვილს შევურევ და ფქვილი თქვენ თვითონ უნდა განსაზღვროთ რამდენი დაგჭირდებათ. მე დამჭირდა სადღაც 200 გრამამდე, 200-დან 270 გრამამდე, აი ისე. ეხლა რომ ფქვილს აურევთ კარგად, მოსინჯეთ ხელით, თუ გუნდა უკვე კარგად იკვრება, ესე იგი აღარ დაგჭირდებათ ფქვილის დამატება. აი აქ როგორც ხედავთ, მე ვსინჯავ ხელით და ვხედავ, რომ ფქვილი კიდე ჭირდება და ისევ დავუმატე. ნუ სულ რაღაც წავიდა ჩემთან 270 გრამამდე ფქვილი, ცოტა შეიძლება მეტი. ეხლა ჩემო კარგებო, ტაფაზე დავასხათ ზეთი, გავაკეთოთ გუნდები ჩვენი მუხუდოს ცომისგან, ამოვალოთ ფქვილში და შევწვათ ცხელ ზეთში. აი ნახეთ, აი ესე პატარ-პატარები, შეგიძლიათ უფრო პატარებიც თქვენ. აგრეთვე შეგიძლიათ გააკეთოთ პატარა ქვაბში, ჩაასხათ ცოტა ბლომად ზეთი და გააკეთოთ მრგვალი ბურთულებივით და ისე შეწვათ. აი გავავსე მეც ტაფა ჩვენი გემრიელი მუხუდოს კატლეტით და ესე დავბრაწეთ ორივე მხრიდან. გამოდის მართლა ძალიან კრაწუნა, გემრიელი, არომატული სამარხო და არის სასარგებლო. იმედია გააკეთებთ და დამიწერეთ კომენტარებში, იმიტომ რომ ძალიან მახალისებს და სტიმულს მაძლევს თქვენი კომენტარები და მე შეძლებს დაგვარად გაგცემთ პასუხს და ისიც დამიწერეთ თუ რაიმეს გააკეთებთ და როგორი გამოგივათ. კოცნით ჩემო მეგობრებო, მომავალ კიდევ ახალ და გემრიელ ვიდეომდე გემშვიდობებით.